საკვების სიმწირე და ტანის ამოსის ნაკლებობა, დაზიანებული სახლი და სახურავი, დაბზარული კედლები და ელემენტარული საყოფაცხოვრებო ნივთების არარსებობა. ამ უმძიმეს პირობებში უწევს ცხოვრება მუხურაში ქურციკიძეების ექვშვილიან ოჯახს, ოჯახს, რომელსაც თვიდან თვემდე თავი მხოლოდ სოციალური დახმარებით გააქვს. ძირითადად ვარ აი ამ ოთახში დილიდან საღამომდე. ისე ზემოთ ვარ, დასაძინებლად ზემოთ მივდივარ. ბავშვიანაც თუ ისე ძირითადად ამ ორ ოთახში ვარ. შეძენთ მე დასაწმეს ვერ ვყიდლობ. აი აძლევენ ზოგი ნათესავები, ზოგი ისე, ზოგი ასე და ასე არის სხვის ნაცვალებში არიან რო იყვიან. გამონაცვალებში, სხვის გამონაცვალებში არიან ბავშვები. ბატირება ძალიან მაქვს და სოციალური დახმარებით გაგვივიდის. ვარ სარგებლობთ ას. მრავალშვილიან ოჯახს მცირე მიწის ნაკვეთიც გააჩნია, რომელსაც ამუშავებენ კიდეც, მაგრამ სიმინდის მოსავალი წლიდან წლამდე მათთვის საკმარისი არ არის. ასევე ყავთ მეწველი ძროხა, თუმცა ისიც საზიარო. წლიდან წლამდე ხან ყოფნის, ხან არ ყოფნის. ძირითადად ლობიობობ ჩვენ საკვები. ხანდახან ყიდულობ ხოლმე, ახლა როცა გამოგიჩნდება ფული ცოტა რაღაცა ნათესავი ან გვაჩუქებს რაღაცა. ყიდულობ ხან მაკარონს, ხან რაღაცას და შაქარს და იმას და გოგოკას და სიდუხჭირისა და მძიმე საცხოვრებელი პირობების მიუხედავად ბავშვებისთვის სწავლა პრიორიტეტია. ამიტომ სკოლიდან დაბრუნებულები მეცადინეობას დამოუკიდებლად იწყებენ და ხშირ შემთხვევაში მომდევნო დღის გაკვეთილებსაც ამზადებენ. თამაშისთვის კი ისინი მას შემდეგ იცვლიან, რაც სახლის საქმეებს და დედის დახმარებას მოსჭებიან. უფროსი ძალიან იჭიერია და უნდა სწავლა მონდომებულია. და აქ არ უნდა სწავლა, იმიტომ რომ ტყიბულში უნდა. აქ არ არის იმდენი მე რომ მინდა იმდენი განვითარება, უფრო იქ უფრო არიან და უნდა რომ ქალაქში ისწავლოს უფრო კარგად. ჩემ შვილებს რა ვიცი, ბევრი კი აკლიათ, რა ყველაფერი აკლიათ და ყველაფერზე მეუბნებიან რომ მინდა, მინდა, მაგრამ რო არ არის, მე ქეჩდებიან და ამ წუთში ახლა ჩემ შვილებს საახაცოთ არაფერი არ აქვს. რომ მიუყიდო რაღაცა და სურვილი აუსრულო. არანაირი არ მაქვს შემოსავალი ამ წუთში და ვერ ვყიდულობ. მრავალშვილიან დედას, რომელსაც უფროსი შვილი 13 წლის ყავს, ხოლო უმცროსი 11 თვის, ერთადერთი სურვილი აქვს მის შვილებს ჯანმრთელობა არ მოაკლდეს და მათ ქონდეს ის საჭირო ელემენტარული პირობები, რომელიც ცხოვრებისთვის არის აუცილებელი.